იცოდით, რომ პარლამენტის მსგავსი იდეა პირველად მსოფლიოში საქართველოში დაიბადა? დიახ, აი სწორედ ამ ისტორიაზე მინდა მოგითხრათ. თამარის სამეფო ტახტზე ასვლას 1184 წელს რამდენიმე ოპოზიციური გამოსვლა მოჰყვა. პირველი გიორგი მეფის დროს დაწინაურებულ უგვაროებს უკავშირდება, რომელთა ხელქვეით ყოფნა გიორგი მეფის გარდაცვალების შემდეგ დიდგვაროვნებმა აღარ ისურვეს. საქართველოს სამეფო ხელისუფლება აღშფოთებით შეხვდა ყუთულუ არსლანის დასის გამოსვლას. ამ პროგრამის განხორციელება სამეფო კარის აზრით ხელმწიფობის დასასრულს მოასწავებდა. თამარმა თავის ერთგულ პირებთან მოთათბირებისა და მათი დასტურის შემდეგ შეიპყრო ყუთულუ არსლანი. მაგრამ დასის წევრებმა, თანაშეფიცულებმა ამ ფაქტს მძაფრი რეაქციით უპასუხეს.